სამთის გადაყვანის შესაძლებლობა და პრინციპში უნიკალურს მისამართებს. აქვს თავისი მინუსები, რომელიც თუ გამოდინარეობს იგივე მოძრაობაში. Are you a pilot? No. From Hayreshi, Akhmawali to Dakhmawali. Hayrida, Ditkhan Sipinon. Როგორც აღვნიშნე, ქარი გაძლიერდა. ამჟამად მათყობინებენ, რომ მარნეულის აეროდრომზე საავიაციო ჯგუფმა დაიწყო მზადება აფრენისათვის. ეკრანზე შეგიძლია ნახოთ მარცხნივ, თუ როგორ ემზადებიან ფრენები ასაფრენად. ისინი ასრულებენ გარკვეულ რიტუალებს, რომლებიც არის დამკვიდრებული და არის ტრადიცია. ამავდროულად პარაშუტისტები ჩამოვიდნენ მიწაზე და დაეშვნენ უსაფრთხოები, თქვენ დაინახავთ ხელახლა ეკრანზე, თუ როგორ ემზადებიან ისინი ასაფრენად. ჩვენი ფთოსანი აწივები. Ekranze, çöni finale benza debiya. Bir finale bir şey, ad bir dasak alabilat. Mat bu debiyan teknik o sebi romle bit. Umza debin mat sahviyatı o bort eps. Dabare ben mat tüt finale eps. Tüt finale bir şey, ad gülüz dasak alabilat şemdek. İşini amatöben tüt finale sistem eps. Şeyin çapritine de boyu martemiye. Mogek sene batom çgupe bit fren arari siyoli. İz fren ağabey bisagan moyet xoz. Dit xurat gebas da xelov nebas. Rom adgili şeyin açundom çopşi. Eti meoriz gördit. Çönsken boyu marteba saaviyatsiya çgupi otxi. Elozat skramet it. Რომელსაც მართავს ფინალ ინსტრუქტორი ვიცე-პოლკოვნიკი ვლადიმერ ავლოხაშვილი. მას აქვს 1000 საათზე მეტი ნაფრენი დათვისებული აქვს რაუნდები მის თვითფინალი. ჯგუფში მას ახლავს მისივე გაცვლილი ახალგაზრდა ფინალები რივას ალმოტმა. მათ გაიარეს დაბალ სიმაღლეზე სამწობლო წყობრით რომბი. აგრეთვე მარჯვნიდან ჩვენ დავინახავთ ჩვენსკენ მომავალ 4-25 ტიპის თვითფრინავს, რომლებიც მოდიან წყობრით პელენგი მარჯვენა. მათ მოუძღვება მარნეულის აავიაციო ბრიგადის მეთაური, ფრინავ ინსტრუქტორი პოლკოვნიკი დავით აბრამიშვილი. ცნობისათვის 99 ტიპის თვითფრენავი სასწავლო საოჩო თვითფრენავია.
მას შეუძლია ატაროს 200 კილოგრამიანი ბომბი, ორი უმართავი რაკეტების ბლოკი. მაქსიმალური სისწრაფე აქვს 900 კილომეტრი საათში. მაქსიმალური ასაფრენი წონა 4700 კილოგრამი. შეუძლია შეასრულოს რთული და უმაღლესი პილოტაჟის ფიგურები. რაც შეეხება სოზახვით თვითფრინავს, რომლებიც ასევე გამოჩნდნენ ჩვენგან მარჯვნივ სამწყობრო წყობით სოლი, მას უძღვება მაიორი დოლიძე, პატასროლა, ვინაიდან ის თვალთახედვის ზონაში იმყოფება ძალიან ნაკლებ დროს. Salmozmat. პირველ რიგში მინდა გითხრათ, რომ ჩვენთვის ძალიან საამაყოა, რომ 9 სექტემბერს ჩაუყარეთ საფუძველი ესე ავიაშოუს. ის მიეძღვნა ალექსანდრე ქართველიშვილის 117 იუბილეს და ეს ტრადიციად ჩამოყალიბდება ჩვენთვის. საქართველოში ეს გახდება ტრადიცია და მე დარწმუნებული ვარ, მომავალ წელს და შემდეგ წლებში უკვე სხვა ქვეყნის მფრინავები ჩემოვერთდებიან და გახდება საერთაშორისო ავიაშოუ. ამ კუთხით ჩვენ აუცილებლად გადავდგამ დიპლომატიურ და სხვა ნაბიჯებს. რაც შეეხება ასევე დღევანდელ დღეს, თბილავიამშენს იცით, დაერქვა ალექსანდრე ქართველიშვილის სახელი. ეს უდიდესი მოღვაწე იყო ავიაციის ისტორიაში. ამერიკული სამხედრო ავიაციის ფუძემდებელია და დღესაც მისი შექმნილი თვითფრინავები და განსაკუთრებით კონკრეტულად ერთი A10 დღესაც იცავს და უწევს ახლოს აჰაერო მხარდაჭერას ქართველებს და ამერიკელებს და ნატოს ჯარებს ავღანეთში. ძალიან სიმბოლურია ეს. მე მინდა გითხრათ, რომ დღევანდელმა დღემ ჩემთვის და ყველა სტუმრისთვის დარწმუნებული ვარ, ჩაიარა ძალიან ამაღელვებლად, იმიტომ რომ ყველანი ვღელავდი ჩვენი პილოტები როგორ გაივლიდნენ ამ არაჩვეულებრივ ასე თქვა ფანდებს და ილეთებს როგორ განახორციელებდნენ და მე შემიძლია ვთქვა, რომ ეს იყო მართლა ჩვენთვის ძალიან საამაყო, რომ ესეთი უსტატობა აჩვენეს ქართველმა პილოტებმა. დღეს ძალიან ემოციური დღეა ჩემთვის, იმიტომ რომ ერთი მხრივ ძალიან ბევრი რამ შევიტყვე სახელოვან ქართველზე, რომელმაც ამერიკის შეერთებული შტატების სამხედრო ავიაციას დაუდო საფუძველი პრაქტიკულად. მეორე მხრივ ნახე ჩვენი პილოტების, ჩვენი სამხედრო შეერღებული ძალების ოსტატობა, რაც იყო ამაღელვებელი, განსაცვიფრებელი და ეს ყველაფერი ერთად სიამაყით მავსებს მეც და მე მგონი ყველას, ამ ქვეყნის ყველა მოქალაქეს. დღეს ჩვენ დავათვალიერეთ სხვადასხვა ნიმუშები ქართული სამხედრო სამრეწველო კომპლექსის მიერ წარმოებული, რაც მეტყველებს ჩვენი სამეცნიერო პოტენციალის ძალიან სერიოზულ დონეზე, რომელსაც ჭირდება გამოყენება და შემდგომი განვითარება. როგორც დღეს ითქვა, ეს ავიაშოუ იქნება ტრადიციული და დიდი ალბათობით შესაძლოა იგი იქცეს საერთაშორისო მოვლენად, რომელშიც ჩვენი მეგობარი სახელმწიფოების შეერღებული ძალების წარმომადგენლები მიიღებენ მონაწილეობას. ეს ყველაფერი ერთად საამაყოა ქვეყნისთვის და დარწმუნებული ვარ, დღევანდელი დღე დასაწყისია კიდევ ძალიან სერიოზული მოვლენების ამ სფეროში. ძალიან კმაყოფილი ვარ დღევანდელი დღით, საერთოდ ესეთი
დასამახსოვრებელი დღეები უნდა იყოს უფრო ხშირი. ეს ჭირდება ქვეყანასაც, ეს ჭირდება შეღებულ ძალებსაც, ეს ჭირდება ახალთაობასაც. ის რაც ნახეთ არის აი მწირი რესურსებით მიღწეული დონე. იმედი გვაქვს რომ ჩვენ მომავალში შევძლებთ უფრო მაღალ დონეზე ავწიოთ ეს არსებული მდგომარეობა. რა ვიცი, ხალხი გვყავს, გული გვერჩის, ცოტა რესურსები თუ დაგვეხმარება მივახცევთ ამას.